ხდება მოპოვებული ქონდა ვინაიდან ჯანდაც თუ სამინისტრო რომ კიდე გთხოვა დამატებით აძიდგე ამის უფლება ჩვენ მათ მივეცით რათა განეხორციელებინა მონიტორინგი ანუ მედიატორი დაინიშნა აინიშნა მედიატორი იყო შეხვედრები ყოველი შეხვედრის შემდეგ მედიატორი ანგარის უზამინდა შესაბამის უწყებებში შეხვედრა მიმდინარეობდა საკმაოდ კონსტრუქციულად მაგრამ შე შემთხვევაში შეთანხმების გარეშე რამის ორ საათამდე გაგრძელდა მოლაპარაკება შეთანხმდა გარკვეულ საკითხებზე და დარჩა მარტო რა ფურცეზე გაფორმდეს და ორივე ხელის ფოთელი დადასტურდეს ამას ველოდებოდით გუში აღმოჩნდა რომ ბატყუეს ან ჩაფიქრებული ჰქონდა ბატყუები 385 მილიონი მთელი ერთი ნიადაგი შემოსავალი ჰქონდა რკინიგზას აქედან 77 მილიონი სუბთა წმინდა მოგებარჩეულა გამომდინარე აქედან ჩვენს გარგვიშთა მოთხოვნილება თუ ამხენა მოგება აქ რკინიგზენმა რომელიც შედიო მელიანდაგე ზეინკალი ელექტრომონტიორი მემანქანე თანაშემწე სავალი ნაწილი ზეინკალი და შემდეგ ამათი ღვაწლი დაფასებული უნდა ყოფილიყო მხოლოდ ერთხელ წელიწადში მე13-ე ხელფასის სახით თუმცა ამაზე ადმინისტრაცია არ დახვდებოდა და ჯიუტად იძახდა 25 მოქცევა და მორჩა კარგი თქვათ მემანქანეს სადაც ორას ლარამდე უწევდა ეს მე13 დიანდაგში რომ კაცი მუშაობს იმას 55-60 ლარამდე უწევდა წარმოიდგინეთ დღევანდელ საბაზრო ფასები რა იქნებოდა 60 ლარი ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება აკენებული იყო მოთხოვნა ერთი მე13 ხელფასი ერთი სრული აკლადის ოდენობა თუ ამას ვერ მივახსებით გადაწყვეტილი ჰქონდა სახელფასო ფონდი უკითხოვა გაიზარდა 10 მილიონით ამ 10 მილიონში გაიზრდებოდა როგორც ხელფასზე დანამატი ასე საბნები სისტემაც მეტნაკლებად დაარეგულეს და ყველა თანამშრომელი თანაბრად აიღებდა პრემიას ამაზე ადმინისტრაცია არ წამოვიდა ები არის ძალიან ცუდი როგორც მემანქანე თანაშემწეთვის ასევე ცეხებში ზეინკლებისთვის ლიანდაგების მუშაკებისთვის მაგაც ხო პირობები არ არსებობს ყინვა თოვლია წვიმა არ არსებობს აქვთ მიზერული ხელფასი ყველას დაბალ ხელფასს მაგათ აქვს არა გვაქვს ასე ვთქვათ შესაბამისი არც ფეხსაცმელი რომ წესი და კანონით რა კონდეს არც ქურთუკი უბრალოდ ზეინკალს რო ის კანჩი გაუტყდეს ხო უნდა წავიდეს თვითონ მოიტანოს მე როგორც პროფესიით მემანქანე სკამი არ არის თუ არის ვაიმ სკამს მინისმენი 21 საუკუნეში ხელით უნდა წმინდოთ ქარი საიდან შეუდის ვერ გაიგე ეს რკინა მთლიანად ელმაური რკინა გახურდება ეს მზიანათებს უბრალოდ ითიშები ადამიანი ყოველ ხუთში წყალს ისხავ თავზე რომ გონზე მოხვიდე და არ გაითიშო ისეთ სიცხეებია იყო ერთხელ კიდე ესეთი გაჟღერებაც რომ თქვენო მერე გაციივდები და კონდიციონერი გაიხსნა და ბიულეტინებს გახსნა სიცივეშიო ფანჯარას გამოაღებს სიცხე და გარტყავს და რავი თითქოს დამცინავი ის გამოვიდა რა სიტყვა და ჩვენ კაკაშებული ხალხი ვართ 7 გამი გვა გათეული მეთქობა რა მე არ ვარ დაგლილი უბრალოდ შეიძლება ხმარ გქონდეს 10 20 ერთი თვე ვიდგები არ გავჩენები სანამ მართლა სამართლას არ მივარცხოთ თითქმის 99%-ს უყელას აქვს ეს ხი მაგის გაჭიროება აქვს ზოგი ქირი ცხოვრობს ბანკი უნდა იხადოს ქირა უნდა იხადოს ოჯახს საჭმელი ხო უნდა სასმელი უნდა და ელემენტარული სამსახურში რომ მიდიხარ ხანდახან ესე გვიწევს რომ სუტკაც ყოფილი ვართ რომ წავსულ ვართ და ხა ჭამაგინდა რაღაცა ვერ წახვალ ხო ესე შიერი და აქედან გამომდინარე აღარაფერი არ ჩება რა უბრალოდ ელემენტარული ადამიანს და ამას ვითხოვ ჩვენ ელემენტარულ მიზერულს არაფერს ასწაულოს ესე რომ ჩვენ არ ვითხოვთ რომ ეს შეუძლებელი იყოს და ეს რაღაც არა